ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ქუთაისში წყალარენების გამწვენდი ნაგებობის პროექტის განხორციელებას იწყებს. პროექტირება მშენებლობის ხელშეკრულებას ხელი კომპანიის დირექტორმა და კონტრაქტორი კომპანიის წარმომადგენელმა მოაწერეს. კონტრაქტის ღირებულება 54 მილიონ ევრომდეა. სამუშაოების შესრულების ვადა კი 3 წელია. ქუთაისში წყალარენების ახალი გამწვენდი ნაგებობის მშენებლობა ხელს შეუწყობს ქალაქში წყალარენების ინფრასტრუქტურის განვითარებას, გარემოს დაცვითი მდგომარეობის გაუმჯობესებას და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სისტემის ჩამოყალიბებას. ჩვენ გამოცხადებული გვაქვს ქუთაისის ქსელების სამშენებლო ტენდერი. პროექტების დასრულების შემდეგ მივიღებთ როგორც გამართულ კომუნალურ ინფრასტრუქტურას, ასევე მინიმუმამდე დავიყვანთ გარემოზე მავნე ზემოქმედებას. We are extremely happy. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ამ კონტრაქტს მოვაწერეთ ხელი. ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი ქუთაისისთვის. ეს ჩვენი კომპანიისთვისაც მნიშვნელოვანი ეტაპია, რადგან საქართველოში ეს ჩვენი პირველი პროექტია. მოხარულები ვართ, რომ ამ მნიშვნელოვანი პროექტის ნაწილი ვართ. ეს ჩვენთვის ნიშნავს ახალ შესაძლებლობებს და ახალი თანამშრომლობის დასაწყისს.